გაყოფილია ნახევარ საქართველო, იმაზე იმას წამლავთ, ამაზე ამას წამლავთ, და მერე რას იგებთ ამისი? თქვენ ბიჭო ტვინი არა გაქვთ ოცნებაში რო ზიხართ ამ იერარქიულად და ტვინი არა გაქვთ თავში ამ ვიღაც ნაბიჭორებს რო ალაპარაკებთ ისეთ ხალხზე. თქვენ ვიზეც ალაპარაკო ვაქვთ, იმაზე არ ლაპარაკობთ, იმიტომ რომ მაგაზე დგახართ ძმაო. მაგაზე დგახართ თქვენ, აი მაგაზე დგახართ. ოცნება დგას იმაზე ნაციონალურ მოძრაობაზე. ნაციონალური მოძრაობა არის ძირითადი ყველაფერი. თქვენი დედას შევეცი პირდაპირ რა. გინდა მომხსნა სამსახურიდან და რაც გინდა ეს გინდა გადამაყენონ ამ ჟურნალისტიკიდან რა. თქვენი ბოზი დედა მოვთხარ მე რა. თქვენ ურევთ საქართველოს, თქვენ ახართ ნაბიჭურები, ნაბოზრები და ყველანი ჩათალახები ხართ რა. თქვენ გინდა წაკიდოთ ხალხი ერთმანეთს. ეხა ხედავთ რა სიტუაციაა, გაყოფილია.